რევას და ბოკაშვილის სახელობის ლიტერატურული თეატრი და კალბატონი იზარვაში ალბათ ყველაზე ყველაზე უპრიანი იყო რადგანაც აი აქ გვერდზე ძალიან ძალიან ბევრი განისვენებს ლევი დაიწება ის ძალიან ძალიან საინტერესო საბანი საფრანგეთში ლევილის სასაფლაოზე დაკრძალულ ქართველებს. ჩვენ ერთი წელი ამ სპექტაკლზე ვმუშაობთ. დღეს გახლავთ პრემიერა სპექტაკლისა და ჩვენ სამომავლოდ ფიქრობთ, რომ ლევილში სასაფლაოზე მოვახერხოთ როგორღაც და სწორედ იქ მიწაზე გავმართოთ ეს საღამო, სადაც მათ ძვლებსაც კიციო და უსაქართველოდ და ასე საქართველოზე მონატრული წავიდნენ იმ ქვეყნად და უცხო მიწაში ყოველ სამუდამო განსასვენებელი. ველოდებით მაყურებელს, ნახოთ როგორ პრემიერა შედგება ჩვენი სპექტაკლის. ჩვენ სული და გული ჩავაქსოვეთ, ვეცადეთ რომ ეს ადამიანები გაგვეხსენებინა. ძალიან საინტერესო საღამო იქნება. ლევილის პანთეონი ქვია ამ საღამოს. და საინტერესოა ყველაფერთან ერთად იმით რომ აი ამ დარბაში მოეწერა ხელი საქართველოს დამოუკიდებლობას და ზუსტად ის ხალხი რომელიც აქ იყვნენ და ხელს აწერდნენ ძალიან ბევრი მათგანი ლევილის პანთეონში განისვენებს.